დღეს პარასკევია. ჩვენ საქმიანად ვიწყებთ დილას, როგორ იწყებს მთავრობა, საკმაოდ მძიმე და ცხელი კვირის ბოლო სამუშაო დღეს, აი ამის თქმა კი დაზუსტებით რთულია. იქნება თუ არა მთავრობის ხდომა, ეს ზუსტად არ ვიცით. ეს გუშინ საღამოს საგანგებო პრესკონფერენციაზე არ იცოდა არც ამავე მთავრობის თავმჯდომარე. არადა ასეთ შეკრებებს წესით ის თავად ნიშნავს. საჯაროდ არც არაფერი თქმულა. არ ვიცი მედიისათვის მალულად იყო თუ არა ქართული ოცნების ოფისის მიღმა რაიმე შეკრება და მსჯელობა მთავრობის წევრებისა ანტიკრიზისულ გეგმაზე, რაც მძიმე პოლიტიკური ფონის და რუსული ემბარგოს ფონზე მოქმედი ხელისუფლებისათვის მნიშვნელოვანი საკითხი უნდა იყოს, მაგრამ ფაქტია, ეკონომიკის მინისტრის მიერ გამართული შეხვედრების გარდა ეკონომიკური გუნდის წევრების, პრემიერის, საგარეო საქმეთა სამინისტროს კიდევ ძალიან ბევრი, მათ შორის კანონმდებლებისა ამ თემაზე საქმიანი მსჯელობა არ გვინახავს, რომელმაც სხვათა შორის ამ უმრავლესობა მოახერხა და მწვანე ღილა კი ძალიან მარტივად იპოვა, ამისთვის მოიცალეს, მაგრამ დანარჩენისთვის დრო აღარ დარჩენიათ. არადა მამუკა ბახტაძემ გუშინ თქვა, რომ მთავრობას აქვს მოკლევადიანი და გრძელვადიანი გეგმა ეკონომიკის გაძლიერებისათვის, შესაძლო დანაკარგების ანაზღაურებისათვის. აქვთ და წერტილი. ორ წერტილი და შემდეგ ჩამონათვალი აქ აღარ ყოფილა. მე მაინტერესებს სინამდვილეში და ყველას გვაინტერესებს. გვჭირდება კონკრეტული მოქმედება უბრალოდ. შესაძლოა აქაც იყოს ხარვეზები, მაგრამ რაღაც ხომ მაინც უნდა იყოს. ისიც გასაგებია, რომ უხერხულია იმ პოლიტიკური პროცესების ფონზე, რაც ხდება მშვიდი სახეებით იმაზე მსჯელობა და ამის ამსახველი თუნდაც ადმინისტრაციის მიერ გაკეთებული ჩანაწერის გავრცელება არადეკვატურიც იქნებოდა და ამ დროს იქნებ იმის აღიარების დროც დადგა, რომ ეს პოლიტიკური კრიზისი სასწრაფოდ მოსაგვარებელია. ამის გზა კი ხელის გულზე დევს. უბრალოდ არჩეულმა მთავრობამ ამ ორჩევლის ხმა უნდა გაიგოს და არა მოისმინოს. ამ შესმენისას კი ნამდვილად დასაჭერი ლარიც აუბამს მხარს შემდეგ. ესეც ხელისუფლების კომენტარებიდან გამოსატანი დასკვნა. სამწუხაროდ უნდა ვაღიაროთ, რომ ბოლო პერიოდში განვითარებულმა მოვლენებმა ნეგატიური ზემოქმედება მოახდინა ეკონომიკაზე. ამასთან ბუნებრივია ნეგატიურ მოლოდინებზე მნიშვნელოვნად დაისახა პირდაპირ ფრენების აკრძალვა და შესაბამისად ტურისტების კლება რუსეთიდან. ამავე დროს ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ ჩვენ საქმე გვაქვს ისეთ საკითხებთან, რომელიც არის მოკლევადიანი და დროებითი. ეს ყველაფერი დამშვიდდება. ქვეყანა არის თავისი სტაბილური განვითარების კალაპოტში. ამასთან ყველა ფუნდამენტური ფაქტორი, რომელიც განსაზღვრავს ეკონომიკის მდგრადობას, არის საკმაოდ კარგ ნიშნულზე. ჩემი დასკვნა ასეთია, სამწუხაროდ ამ პროცესებმა ნეგატიური დისონანსი შეიტანა ეკონომიკურ ცხოვრებაში. ამავე დროს მაკროეკონომიკური ფაქტორები არის საკმაოდ ჯანსაღი, შესაბამისად მნიშვნელოვან ცვლილებებს არ ველოდებით. ეს ციტატაა. მთელი ეს ნარატივი გუშინ მამუკა ბახტაძისაგან მოვისმინეთ, მაგრამ იმედი, რომ რაღაც თავისით დამშვიდდება, რის საფუძველზე შეიძლება კონდეს ხელისუფლებას, რთული გამოსაცნობია. თან ფაქტია, პოლიტიკური ალღო რომ კარგად გაწაფული ჰქონდეთ 20 ივნისის მოთხოვნის დროულად დაკმაყოფილების შემდეგ, არც დანარჩენი სამი იარსებებდა და არც ის უბედურება დატრიალდებოდა, რაც დატრიალდა. არადა ის, რომ 20 ივნისს ფეხი დაუწდათ, ესეც თავად პრემიერმა თქვა. გამოდის, რომ მთავრობის ერთი ფეხის დაცდენაზე ჯერ რუსი დეპუტატი ჩაჯდა უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს თავმჯდომარის სკამზე, შემდეგ ამ ფეხის დაცდენის გამო დაიწყო აქციები, დარბევა, დასახიჩრებული ადამიანები, ამას მოჰყვა ტურისტული ემბარგო, პოლიტიკური და ეკონომიკური კრიზისი და ის ჯერაც გრძელდება. ახლა წარმოვიდგინოთ, ეს აცდენილი ფეხი კიდევ დიდხანს რომ ვერ გასწორდეს. ფანტაზია აქ სრულად თავისუფალია. რეალობა კი აი ასეთი. ლარი მის არსებობაში ყველაზე მძიმე დღეშია. გუშინ ბლუმბერგის სავაჭრო სისტემას 2 ლარი და 85 თეთრიანი კურსით გაიხსნა, დღის ბოლოს კი ეროვნული ბანკის მონაცემებით ბანკთა შორისი ვაჭრობის შედეგად ლარი კიდევ გაუფასურდა და 2 ლარზე და 88 თეთრზე მრგვალდება. ეს ოფიციალური მონაცემები, თორემ რა ხდება გარეთ ტაბულოებზე, ამას თქვენც ნახავთ. ამ ფონზე კობა გონეტაძე გუშინ საკანონმდებლო ორგანოში ანგარიშით იყო წარმოდგენილი და რა თქმა უნდა მას კითხვები სწორედ ლარის მდგომარეობაზეც დაუსვეს. სიტყვიერადაც და გამოქვეყნებული რელიზითაც ეროვნულ ბანკში აღნიშნავენ, რომ ლარის გაუფასურება საგარეო ფაქტორებს და მოლოდინებს უკავშირდება. ეს მოლოდინები კი იქმნება იქ, სადაც ხალხი დგას. ხალხი ქუჩაშია. საგარეო შოკის დროს გაცვლითი კურსი ავტომატურ სტაბილიზატორს წარმოადგენს. ამ პირობებში გაცვლითი კურსის გაუფასურება შოკის შთანთქმელის როლს ასრულებს. გაუფასურების შედეგად კი გარკვეული დაგვიანებით მცირდება იმპორტი ან და იზრდება ექსპორტი. რაც უფრო სწრაფად მოხდება გაცვლითი კურსის კორექცია, მით უფრო ნაკლები ნეგატიური გავლენა ექნება შოკს ეკონომიკაზე და შედეგად დასაქმებაზე და შოკის აღმოსაფხვრად ჯამურად უფრო ნაკლები გაუფასურება იქნება საჭირო. ასე დროს ეროვნული ბანკის მიერ უცხოური ვალუტის გაყიდვა მხოლოდ გადაავადებს გაცვლითი კურსის კორექციას, გააღრმავებს შოკს და საბოლოო გაუფასურების მასშტაბიც უფრო დიდი იქნება. ასეთი იყო ეროვნული ბანკის განმარტება განცხადების ფორმით. სხვათა შორის საკმაოდ მოცულობითი და დეტალურად ძალიან ბევრი ინფორმაციით. ამავე დროს მათთვისაც რთული აღმოჩნდა იმის პროგნოზირება, რა გავლენას იქონიებს რუსი ტურისტების შემცირება ზუსტად ქვეყანაში, თუმცა პირველადი გათვლებით გავლენა დაახლოებით უნდა იყოს 200-300 მილიონი დოლარის დაკარგვა. ეს საგარეო
საგარეო შოკი აისახება საგადამხდელო ბალანსზე და შესაბამისად კურსზეც, თუმცა გასათვალისწინებელია, რომ პირველი კვარტლის მიმდინარე ანგარიშის გუშინ გამოქვეყნებული მონაცემების თანახმად მიმდინარე ანგარიში 2018 წლის პირველ კვარტალთან შედარებით დაახლოებით ორჯერ არის გაუმჯობესებული. საუბარია 2,7 მილიონ დოლარზე. გაუმჯობესების ნაწილში. ეს ნიშნავს, რომ სხვა თანაბარ პირობებში, მათ შორის რუსეთის ფაქტორის გათვალისწინებითაც წლის განმავლობაში საგარეო ბალანსი პროგნოზირებულზე მცირედით, მაგრამ მაინც გაუმჯობესდება. ეროვნული ბანკი განცხადებაში იმასაც განმარტავს, რომ ინსტიტუტი ზრუნავს საერთაშორისო რეზერვების ადეკვატურობაზე. ადეკვატური რეზერვები ზრდის ქვეყნის მიმართ ინვესტორების ნდობას, რითაც ხელს უწყობს მაკროეკონომიკურ სტაბილურობას. როდესაც ქვეყანას არასანდო რაოდენობის რეზერვები აქვს, შოკების დროს იზრდება უცხოურ ვალუტაზე სპეკულაცია მოთხოვნა, ხდება კაპიტალის გადინება და გაცვლითი კურსის გაუფასურება უფრო მაღალია. შესაბამისად, ადეკვატური რეზერვის გარეშე გაცვლით კურსზე ზეწოლა გაცილებით უფრო ძლიერი იქნებოდა, აღნიშნავენ ეროვნულ ბანკში. სეფში ამ თემაზე გავრცელებული განცხადებისას არ გაუშვიათ შანსი ხელიდან, რომ არ აღენიშნათ, რომ სწორედ ამ პრობლემებიდან გამომდინარე სწორი გადაწყვეტილებაა ლარიზაცია, რომელიც ამ დროისათვის ისევ კობაგონედაძის ინფორმაციით სესხების დედოლარიზაციის ნაწილში კლებით ხასიათდება და 55% უტოლდება. ფიზიკური პირების დოლარიზაცია კი ბოლო 2 წელში 13% პუნქტით არის შემცირებული. იმ ფონზე, რაც დღეს დოლარი ღირს, ეს კლება რამდენად შეიძლება იყოს საშუალო რთული სათქმელია. მით უმეტეს ეროვნული ვალუტის ასეთი გაუფასურება მხოლოდ სესხის მქონეთათვის არ არის პრობლემა. დოლარის გაძვირება მოქმედებს ყველაფერზე და მას გავლენა ექნება ინფლაციაზეც თუ დიდხანს გაგრძელდა. ეს კი უკვე პარლამენტშიც აწუხებთ. მიუხედავად 1000-ჯერ გამეორებული ფრაზისა, ეროვნული ბანკის მხრიდან რომ არსებული ინფლაციური გადახრა პრობლემა არ არის, გუშინ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარემ პლენარულ სესიაზე ხაზგასმით თქვა, რომ 2019 წლის ხუთვეში საქართველოში ინფლაციის დონის მიზნობრივი მაჩვენებლისაგან საგრძნობი გადახრა ფიქსირდება. როგორც ეროვნული ბანკის ანგარიშია ნათქვამი და ეს კანონის მოთხოვნა, ეროვნული ბანკის ძირითადი მიზანი ფასების სტაბილურობის უზრუნველყოფა. ამასთანავე, მან უნდა უზრუნველყოს ფინანსური სისტემის სტაბილურობა და გამჭვირვალობა და ხელი შეუწყოს ქვეყნის მდგრად ეკონომიკურ ზრდას, განაცხადა ირაკლი კოვზანაძემ. რამდენიც არ უნდა ვისაუბროთ გრძელ ვადაზე, ფაქტია 2 ლარი და 88 თეთრი დღეს იმ დროსა და სივრცეში, სადაც ცხოვრობთ, მშვიდად ყოფნის შესაძლებლობას ალბათ ერთეულებს აძლევს. ამ დროს არაერთხელ მიღებული შეზღუდვის შერბილებას აქვს ეფექტი და ვერც ნახევარი ნაბიჯით უკან დახევა ბოდიშის ან აღიარების გარეშე იქნება წამალი. გუშინ დილით ხოთაშორის ამ სტუდიაში ვსაუბრობდით და მალევე ოფიციალურადაც გახდა ცნობილი, რომ ლარში იპოთეკური სესხების აღება გამარტივდება. საბანკო ასოციაციის ინფორმაციით, ლარით იპოთეკური სესხების გაცემის შემთხვევაში მინიმუმ 20%-იანი თანამონაწილეობის პირობებში უკვე კომერციული ბანკები სესხებლის გადახდის უნარიანობას შიდა მოდულებით შეაფასებენ. მართალია ირაკლი კოვზანაძემ გუშინ კობაგონედაძის გამოსვლის შემდეგ ეს საბანკო სექტორის და მათ შორის ეროვნული ბანკის რეპუტაციის ქების კონტექსტში თქვა, მაგრამ გასაგები იყო აქაც ყველაფერი. ცხოვრება მაინც წინ მიდის, ქალბატონ ლაგარდის ნათქვამს, რომ დავესესხოთ, ჩვენ რეფორმებისაგან არ უნდა დავიღალოთ. ეროვნულმა ბანკმა მისმა ხელმძღვანელობამ აქტიურად უნდა იმუშაოს იმისთვის, რომ დროული და ადეკვატური პასუხები გასცეს არსებულ გამოწვევებს, მათ შორის ტურისტულ სექტორში ამჟამად მიმდინარე მოვლენებს და ლარის კურსის მიმართულებით. ესეც ირაკლი კოვზანაძის სიტყვებია. თავად ეროვნული ბანკის განცხადებაშიც აღნიშნული იყო, რომ ზუსტი პროგნოზები გაჭირდებოდა, თუმცა გუშინვე პარლამენტის ტრიბუნასთან ითქვა, რომ შესაძლოა ეს გავლენა მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდაზე 9% ან მეტით აისახოს. და ხო, ეს კლება იმ კლებას დაემატება ეროვნული ბანკის რეგულაციების გავლენით, რომ უნდა იტვირთოს წელს ჩვენმა ეკონომიკამ. გულისხმობ, რა თქმა უნდა, დაკრედიტების ნაწილს. ამასობაში საქართველოს მთლიანი საგარეო ვალი გაზრდილია და 2019 წლის 31 მარტის მდგომარეობით მან 17 მილიარდ 835 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც 10 მილიარდ 229 მილიონი დოლარით მეტია წინა კვარტალთან შედარებით. 2018 წლის 31 დეკემბრის მდგომარეობით ქვეყნის მთლიანი საგარეო ვალი დაახლოებით 17 მილიარდ 825 მილიონი დოლარია, 2019 წლის პირველი კვარტლის მონაცემებით სამთავრობო სექტორის ვალი იყო 5 მილიარდ 361 მილიონი დოლარი, ეროვნული ბანკის კი 376 მილიონ 400 დოლარს შეადგენდა. ამასთანავე 31 მარტის მდგომარეობით კომერციული ბანკების საგარეო ვალი იყო 4 მილიარდ 240 მილიონი დოლარი, სხვა
სექტორების კი 5 მილიარდ 458 მილიონი დოლარი. ბანკების ვალდებულება ერთ კვარტალში თითქმის 50 მილიონი დოლარით არის შემცირებული. მაშინ როცა სხვა სექტორების საგარეო ვალდებულება თითქმის 30 მილიონი დოლარით გაიზარდა. შემცირებულია არასაბანკო საფინანსო კორპორაციების საგარეო ვალით და დღეს 135 მილიონ 400.000 დოლარს შეადგენს. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ უცხოური ვალუტით აღებული საგარეო ვალი 16 მილიარდ 4 მილიონი დოლარია, საიდანაც მოკლევადიანი 3 მილიარდ 351 მილიონი დოლარი გახლავთ. გრძელვადიანი კი შესაბამისად 12 მილიარდ 663 მილიონი. ეროვნული ვალუტით აღებული ვალის მოცულობა 749 მილიონ 200.000 დოლარს შეადგენს.